რუსეთის დროშის ქვეშ მცურავ გემს საკმაოდ სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწევს ფოთის ნავმისადგომთან სამეურნეო ფეკალური წყლებით. ზღვის დაბინძურების გამო საქალაქო სასამართლომას 65,000 ლარის ოდენობის საჯარიმო სანქცია დააკისრა. ამ თანხას ემატება გარემოსთვის მიყენებული ზიანის თანხაც დაახლოებით 1,300 ლარი. საქართველოს ტერიტორიული წყლების დატოვების უფლება გემს მხოლოდ ჯარიმის გადახდის შემდეგ ექნება. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის შავი ზღვის დაცვის კონვენციური სამმართველოს თანამშრომლებმა სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებთან ერთად საქართველოს ტერიტორიული წყლების დაბინძურების ფაქტი გამოავლინეს. გემის კაპიტანს 65,000 ლარის ოდენობით საჯარიმო სანქცია დაეკისრა. აღნიშნული გემი საქართველოს ტერიტორიულ წყლებს დატოვებს დაკისრებული საჯარიმო სანქციების და გარემოსათვის მიყენებული ზიანის თანხის გადახდის შემდეგ.